17 საათი 6 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში. ეთერშია თაკო მელიქიშვილი და ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მე ყოველთვის მახარებს ხოლმე პარასკევი, რადგან ჩვენს გადაცემაში ბევრი ახალი, კარგი, ხარისხიანი და ლამაზი სიმღერა პრემიერდება. დღევანდელი დღეს თავისთავად არ არის გამონაკლისი. ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, მომღერალი, რომელიც არც თუ ისე ხშირად სტუმრობს, არ დაიდარდოს, თუმცა როცა სტუმრობს, ნამდვილად კარგი სიმღერებით სტუმრობს, რომელიც თქვენ, რომელსაც თქვენ ასწრებთ და უკვე შეიყვარეთ ამ დრომდე და დღეს გვესტუმრა მოკლედ ახალი სიმღერით, ძალიან მაგარი სიმღერით, დათო ძიძიგური, რომელსაც მივესალმები. დათო უკვე აი არ დაიდარდოს სტუდიაში იმყოფება და ვინც ახლა გვიყურებს, ანუ შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო, გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ და ჩვენთან ერთად ისე ამოვნოთ. მოგესალმები. მოგესალმებით აკო, მივესალმები თქვენს მაყურებელს, მსმენელს უკვე. მსმენელს, არა, მაყურებელიც ხო? ხო, მაყურებელიც ხო? მაყურებენ აგერ. ხელი შეგვიძლია ეს დაუკიოთ. როგორ ხართ? გადასარევად. ესე იგი, კარგი განწყობაზე ხარ. Ну, პრინციპში შეუძლებელი ხა კარგი განწყობა არ იყოს, არ სუფევდეს, როცა არ დაიდარდო სტუდია და როცა მომღერალს ხელოვან ადამიანს აქვს ახალი სიმღერა, რომელიც უნდა დაპრემიერდეს, ხო მასია? ძალიან მიხარია. მართლა ისეთი მოვდიოდია, ერთად რაღაც ძალიან სიხარული მქონდა, იმიტომ რომ დიდი ხანია ველოდებოდი ამ სიმღერის ჩაწერას. ნუ მე მოუყვები ალბათ, ხო? კი, ჩვენ ამ სიმღერის ისტორიას მოუყვებით, უბრალოდ მე ახლა მინდა აღნიშნო ის, რომ ეს არის რაღაცა გამორჩეული სიმღერა, მე ვფიქრობ უკვე დღეს შემიძლია თამამად თქვა შენს რეპერტუარში, შენი სიმღერები ჟღერს ჩვენს ტალღაზე, მაგრამ მაინც ყველასგან გამორჩეულია, მოდი ასე ვიტყოდი მე. იმიტომ რომ ძალიან მოგიხდა ეს სიმღერა და ძალიან სევდიანია, ისეთი აი როგორც მე მიყვარს. და ახლა მსურს, ესე იგი, არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში, მოვიპატიჟო ამ სიმღერის ავტორი. პრინციპში მუსიკა, ტექსტი, არანჟი, სტუდია, ყველაფერი ამ ადამიანს ეკუთვნის და ეს ადამიანი მე პირადად ძალიან მიყვარს და არა მარტო მე, არამედ სრულიად საქართველოს. ცირაბზიშვილი იმყოფება სატელეფონო ხაზზე, უნიჭიერესი მუსიკოსი და მადლობა მას ის, რომ არსებობს და ის, რომ იწერება მსგავსი კარგი სიმღერები, რომელიც შემდეგ უკვე ექსკლუზივის სახით პრემიერდება არ დაიდარდოს ეთერში. ცირა, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. მოგესალმებით დიდი სიყვარულით. მოკლედ პაუზა არ მაცალეთ და ისე საავტორო სიმღერით გერჩვებით და გესალმებით და გეფერებით. ხო, მაგრამ ეს სატელეფონო ჩართო რა არის? რატო არ მოდიხო? რატო? მე გადავწყვი და უნდა ჩავეწერო, რეგისტრაცია უნდა გავიარო მარშალ გელოვანის ქუჩაზე. შეიძლება სიმღერები მაგ დაბინავებული რა, ასე რომ იმედი მაქვს უახლოეს მომავალში მაინც გესტუმრები, იმიტომ რომ მოგვენატრე გარდა იმისა, რომ ბოლო ორი სატელეფონო ჩართვა შედგა ჩვენს ეთერში და ჩემს გადაცემაში, მაში ისეც მინდა რომ გნახო აი ლაივში. ისე ხო გნახულობ, მაგრამ გულისხმობ, ნუ არ დაიდარდო სტუდიას, მიხვდი? დაკო მოგვენატრო, ხო შედაცილოს ერთმანეთში. აუცილებლად გესტუმრებით, უბრალოდ იმისათვის, რომ მან ჩემი სიმღერებით მოგეფეროთ, ჩემი სტუდიაში ყოფნა საჭირო და ამიტომ ვერ წავედ, ვერ წმობ. ესე იგი, პასუხიც მომზადებული აქვს და თო. ყველაფერი ზათავს, ვიცოდი, იმიტომ ეხლა გვამეცადინა მე და შენ. ცირამ, ცირა, მოგესალმები, ჩემო კარგო და ძალიან მიყვარხარ და ძალიან მოგესალმები, დათო, ძალიან მინდა რომ ამ სიმღერამ მოგიტანა ძალიან ბევრი წარმატებები და გული და სული მაქვს ჩადებული შეგნით და იცი როგორ მეყარხარ და იცი რა სულით და გულით ვიმუშავე შენ სიმღერაზე და მინდა რომ ძალიან შეიყვაროს მსმენელმა და მაყურებელმა შენი სიმღერა. ცირა, მე მაინტერესებს აი ისტორია, ეხა დათოც გვეტყვის აუცილებლად, მაგრამ აი კომპოზიტორისგან, ავტორისგან მაინტერესებს, აი როგორი ისტორია აქვს ამ სიმღერას, როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა, თანამშრომლობა, ასე ვთქვათ, და იმ მუშაობა ამ სიმღერაზე, რომელიც სრულიად განსხვავებულია დათოს რეპერტუარიდან და მე კიდევ ერთხელ ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ცირა მართლაც რაღაცა საოცრებებს ახდენს, იმიტომ რომ როცა არ წარმოგიდგენია, რომ ესა თუ ის შემსრულებელი შეიძლება აი ამ ჟანრში იყოს წარმოდგენილი, სწორედ აი მას აკეთებს. ხომ
მივხვდით რასაც გულისხმობ და ეს ის შემთხვევა სწორედ იმიტომ რომ მე უკვე მოვასწარე და მოვისმინე ეს სიმღერა და იმ აინტერესებს ეს ისტორია ამ სიმღერის და ზოგადად ის რომ სწორედ ეს იქნებოდა იგივე დათოსი. Ну, დავიწყებ ქრონოლოგიურად, დათოს მრავალი წელია ვიცნობ და შემოქმედებითი შეხვედრა უკვე ბასილაიას მერე რო გავაკეთეთ სოფო ბედიას მეშვეობით მოხდა უკვე რომ აი ერთად მუშაობა დავიწყეთ მე და დათომ ვიმუშავეთ პირველი ანუ ბასილაიას პროექტზე მერე გავაკეთეთ მისი ჰიტი ძალიან ლამაზი სიმღერა დრომიდის დრო ამისი რიმეიქი გავაკეთეთ ანუ ახალი ვერსია გავაკეთეთ ამ სიმღერის და დათო სულ მქონდა სურვილი რომ ჩემი ავტორო სიმღერა შეესრულებინა თუმცა ხონ აი ვისაც ჩემთან შეხება აქვს შემოქმედებითი ყველა მიცის რომ რაღაც აი თუ არ მოვიდა ის მომენტი და თუ მართლა არ არის სათქმელი თუ ასე არ დავინახე აი ზუსტად წეხარაც ხირო სხვანას რაღაცა ალბათ ჩემებურად უნდა დავინახო მისი სათქმელი და შემდეგ ხდება ეს რომ იწერება რაღაცა კონკრეტული მომღერლისთვის და ეს ჟამი რო დადგა მოკლედ ცოტა ლოდინის შემდეგ მივხვდი რომ მართლა დათო არამარტო დათო სათქმელია ეს სიმღერა არის ყველა ადამიანის სათქმელი რომელსაც ნუ პრინციპში ყველა ადამიანს აქვს გავლილი ისეთი პერიოდი როცა ალბათ რაღაცის თქმა ან დაგიგვიანა ან ვერ დაბედე ან დადარიყავი ან უბრალოდ ჩათვალე რომ ასე არისო საჭირო მაგრამ ამას შეძლო რომ შენი ცხოვრება შეეცვალა და ყველა იმ ადამიანის სათქმელი მინდოდა ყოფილიყო დათოს მეშვეობით ვინც მე შეიყვარეს ამ სიმღერას მე ძალიან მომწონს სხვათა შორის ძალიან ესეთი განსხვავებულია და დათოს არა აქვს ჩვეულებრივი ტემპი დათოს აქვს უფრო განსხვავებული ტემპი და სამახსოვრებელი და როგორც მომღერალი ჩემთვის საინტერესოა იმ თვალსაზრისით რომ გაწითლდა შერცხვაი კამერაში ჩანს უკვე ტემპი აქვს ერთი და მეორე კიდე დათო ყოველთვის თავის საქმეს ძალიან სერიოზულად უყურებს შენ აღნიშნე ის რომ არ არის ხშირი სტუმარი არა აქვს ბევრი სიმღერები მაგრამ აქვს თავისი ჰიტებია. ხო და მთავარი ეგ არის, იცი შემოქმედებაში. მე ესე ვფიქრობ. და ძალიან სერიოზულად ეკიდება და დღესდღეობით ძალიან მნიშვნელოვანია ავტორისთვისაც ის, რა პასუხისმგებლობას იღებს მომღერალი სიმღერის წინაშე. რო რაღაცა აი უფრთხილდება ამას რაღაცა უგლის პატრონობს და ძალიან ბევრი ფაქტორებია კიდე, ნუ პირადი ურთიერთობები და პირადი მეგობრობა, სიმპათიები ასე შემდეგ, აი ამ ყველაფრის გარდა. არი მომღერალი, რომელიც ვიცი რომ ზუსტად ვიცი რომ სიმღერას გაუფრთხილდება, მიხედავს და უპატრონებს. თავარი ეგ არის კომპოზიტორისთვის, მე ესე ვფიქრობ. დაკლავნდა. დიდი მადლობა, ჩემო საყვარელო, ძალიან მიყვარხარ. გეფერები არ დაიდარდო სტუდიიდან. დამატებული ეთერ და ამ სიმღერას, რომელიც მართლა ძალიან მიყვარს. მინდა ვუსურვო გულით და სულით ძალიან ბევრი წარმატებები. მადლობა, არ დაიდარდოს სახელით, ჩემო ცირა, ის რომ მსგავსი კარგი სიმღერები იწერება და თითოეულ ჩვენს ეთერს, როცა ეთერში ვიმყოფებით მე და ჩემი კოლეგები, ყოველთვის ბედნიერება, რაც უფრო მეტი კარგი სიმღერა, მით უფრო ისეთ დადებითად ვიმხვდებით და მადლობა რომ ხარ. ძალიან მიყვარხარ და შემდეგი მადლობთ, რომ დავწერო ბევრი სიმღერა. შემდეგში მე აღარ დავრეკავ პრემიერის დროს აგელოდები. ნამდვილად აღარ დაგირეკავ და არ ჩავრთო მე სატელეფონო ხაზზე ცირაბზიშულს, იმიტომ რომ ველი არ დაიდარდა სტუდიაში. შევთანხმდით, გადაწყვეტილია და ბეჭედიც დავატყი. მადლობა, მადლობა კოჩნი ბევრს და მე წარმატებები მინდა უსრო ამ სიმღერას ნახვამდის. სატელეფონო ხაზზე იმყოფებოდა ყველასათვის საყვარელი უამრავი სიმღერის ავტორი, კომპოზიტორი, ტექსტის ავტორი, არანჟირების ავტორი, სტუდიის ავტორი. ცირა ბზიშველი. დათო, ეხლა შენებური ისტორია მაინტერესებს აი ამ სიმღერაზე, ჩვენ მოვისმინეთ კომპოზიტორის მოსაზრება, მოვისმინეთ ბევრი კომპლიმენტი შენი მისამართით და ეხლა შემგვითხარი. სად დაგაგვიანდა? მართლა გავწითები. არა, იცი, ზუსტად მომარგო. აი საოცრებაა, რომ აი ესე კარგად გიცნობს ადამიანი. საერთოდ ნიჭიერი ადამიანია და საოცარი ადამიანია, მაგრამ უბრალოდ აი თვითონ ეს სიმღერა, ხო, აი რომ მოვისმინე პირველად ლექსიც.
აი ზუსტად აი ფიქრობდი რომ ჩემი ცხოვრება იყოს განვლილი ცხოვრება მართლა ეხლა ნუ ყოფილა ესე შეხო ყველას დავგვიანებიათ მართლა დავგვიანდა არა მე უფრო სხვანაირად დავგვიანდა რა მხრივ აი ასაკობრივად ასაკობრივად ეხლა ყველას გვემატება ასაკი მაგრამ აი ზუსტად ეს რომ ყველა თაობის მსმენელისთვის არის ეს ისეთ სიმღერა მარტო არ არის აი თქვა ჩემი ასაკი სანუ უფრო სითაობის მსმენელისთვის და ძალიან მახარებს ეს და ძალიან მიხარებს. ხო, ის საინტერესო ცირა შემთხვევაში ის არის, რომ ცდილობს თითოეული მომღერალი თავისებურად წარმოაჩინოს თავისი სიმღერებით, ეს არ არის უბრალო სიმღერა დაიწერა, შეასრულა დათომ, შეასრულა თაკომ და ასე შემდეგ. ეს არის ალბათ ყველაზე დიდი ხიბლი კომპოზიტორის და იშვიათობა. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხაროთ ცირას აქედან. ესეთი ლამაზი სიმღერისთვის და ესეთი პატივი ზუსტად დიდი ხანია ველოდებოდი. მე როგორც ვიცი ამ სიმღერაზე, ნუ თურქულ ვერსიასაც აპირებთ ხომ ასე, მოდი ესეც გავაჟღეროთ. ესე იგი ქართულ ენოვანი ხوار, შეიძლება და ახლა დაპრემიერდება, თუმცა ვაპირებთ თურქულ ენაზე შესრულებასაც. შენ მე ვიცი რომ იცი თურქული კარგად და დამიგვიანდა როგორ არის. თუ დამაგვიანდა რა ვიცი ეს სიტყვა თუ არა. აკეთო დავიმენი. გეჩკალდი. გეჩკალდი? ო, აი ხო. ამ გეჩკალდი. ამ არა, ნუ ახლა გრამატიკულად ვისწავლით, მაგრამ გეჩკალდი. უსვა დავიმენი არა. ანე გეჩკალდი, ორი სიტყვა ვიცი. ანე დედა გეჩკალდი დამაგვიანდა, ხო? ხო.